ფათუმში ერთადებული ჭაობის დასახლების მცხოვრებლები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ისინი ამბობენ, რომ მათი სახლების წინ ყოველდღე სატვირთო მანქანების მოძრაობამ შენობები დაბზარა. 26 მაისის ქუჩა ერთ-ერთია ბათუმში, რომლის გავლით თურქეთიდან შემოსული სატვირთო მანქანები ცენტრალური რზატრეცილის მიმართულებით რადაადრილდებიან. ბათუმის მერიაში აცხადებენ, რომ მზის არეაბილიტაციო სამუშაოები აგვისტოს ბოლოს დასრულდება. ჩვენი პრობლემა იმაშია, რომ ეს გზები როდის გაკეთება? სანამ გზები გაკეთება, ხო გვეგნება, ჩვენ გვეგრევა, ჩვენი საკუთრება. შვიდ ბალიან მიწისძვრა წარმედგინე, ანგრევს ხომ ყველაფერს შვიდი ბალი. მე ასე ვიცი. მატარებელში რომ იძინო, იძინებ. რაფერი ძინებ? მთელი ღამე მატარებელში მგონია ჩემი თავი და დღისით ვერ გამოხვალ გარეთ. ტრაილერები, მთელი კოლონა, ხანდისხან რო დაეწყობა და რო წავა, ასე მგონია ომი დაიწყო. ასე მგონია ნავში ვზივარ და ტივტივებ. სახლებს ბზარები მისა. მოცემული პრობლემის მოგვარების მიზნით დაწყებული არის და მიმდინარეობს ბაგრატიონი ერისთავის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები. ბაგრატიონის ქუჩის მონაკვეთში ბაზაბშაველას ქუჩიდან შავშეთის ქუჩამდე მიწის საფუძვლის მოწყობის ძირითადი სამუშაოები დასრულებული არის.